დღეს ჩვენ გადავიღეთ კიდევ ერთხელ DLC-ს. კიდევ ერთხელ რა მეორე ვიდეოს ვიღებთ დღეს. მოკლედ ვეიბრებით, აი ეს არის ჩემი გუნდი რა, ალვარეზი მყავს მარტო. ჯერჯერობით და ეგ მბაპეს ვყიდულობ 2600 ქოინად, მაგრამ მე მაქვს ჯერ 200 რაღაცა ქოინი და უნდა ვაგროვო. დღეს დაიდება სამი ვიდეო, ამის მერე დაიდება, არა ოთხი დაჟე. ამის მერე დაიდება CJ-ის ვიდეო. და მერე დაიდება ეს არა. კარ პარკინგი დაიდება ჯერ. ჯერ დაიდება PUBG Mobile 30 წუთიანია მე მგონი. თუ 25 თუ 26. მერე დაიდება კარ პარკინგი და მერე საღამოს დაიდება CJ-ის ვიდეო. აქტიურად დავარტყი რა, აქეთ უნდა გამეწიო. აი იმას წავარდით აქეთ ბოლოს 500. Misplaced pass. Oh, that pass could have been better. An expert tackle. კარგი ვარდნა იყო. ალვარეზმა მიასწრო ბურთს, დარტყამა და ვაიმე რა ცოტა ცდა. ძალიან კარგი დარტყმა იყო, ალბათ დავითანხმებით. ეს არა ზუსტება სინახება. გადავწყვიტე რომ ბევრი კონტენტი დავდო, ბევრი თამაში, ბევრი ვიდეოები. კარ პარკინგშიც ფულის შოვნის ვიდეო დავიწყე, მერე კიდე სადმე მერე დავიწყებ ქილერის ეპიზოდებიც შემიძლია დავიწყო, ჰიტმენი, როგორც ამიკო აზარყო აიღებს. ვაიმე! და ასე შემდეგ რა. შემდეგ შემიძლია კიდევ ეფუტბოლი გადავიღო, ფუთს მობაილი, ბრაულ სტარსი. თქვენ რასაც მეტყვეთ. უბრალოდ ჯედია ხუთი არ შემიძლია რა. იმიტომ რომ ტელეფონში ვთამაშობ მე ეხლა და კომპიუტერში ვერ ვიწერ რა. აი ფულს თუ დამირიცხავთ. კი არ და თუ გამომიწერთ ხო? მექნება საშუალება და ვიყიდი. ჯედია ხუთს და მოდივსაც დავამატებ. ჩემ კლასელს აქვს PlayStation-ში ჯედია ხუთი და დისკი აქვს და მაგასთან როდესაც მოხვდები გადავიღებ. They're moving the ball forward. Gets the shot in. The shot was high and over the bar. That's nicely played. Alvarez with a shot. Oh, იმენა ვერც ერთი გოლი ვერ გავიტანე. Shaking things up. Good defending. A careless pass there. ეს ოფსაიდია? He showed a bit too much to the opposition there. მაინც წამართვეს. A missed challenge there. ნუ დღეს ფეხბურთი არის 6 საათზე და შევეცდები რომ 6 საათამდე დავდო ეს ვიდეოები ყველა რა. ცოტა დრო ჭირდება თან იცი. ოი, ეს თქვი თუ არა, არ ვიცი. გამოიწერეთ არხი, ავიდეთ 100 ფოლოვერ, 100 გამომწერზე და ვიყვანოთ ეხლა რა ვიდეოებსაც დავდებ ყველა 1000 ლაიქს. მიდით რა, გთხოვთ, ავიყვანოთ რა. იუთუბერობა დავიწყე პირველად. აი თან 10 წლისა ვარ. 10 აგვისტოს ხვდები და აი. უბრალოდ ხვალ შეიძლება ერთი დაიდოს ოთხის მაგივრად რა. იმიტომ რომ ჩემი კლასელის რა, ჩემი საუკეთესო ძმაკაცის დაბადების დღეა. ხვალ 10 წლის ხდება და არ დააკრა, არ დააკრა. დავარტყე. აუ, შენი კარგი. ნახვამდის მეგობრებო და არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს 10 ლაიქზე აყვანა. ნახვამდის!